რუსთავის ღვარცოფებისგან დაცვის მიზნით საავტომობილო გზების დეპარტამენტმა პრევენციული ღონისძიებები დაიწყო. ამის შესახებ ქრონიკას რუსთავის მაჟორიტარმა დეპუტატმა გიორგი ბეგაძემ განუცხადა. დეპუტატის ინფორმაციით, სამუშაოებისთვის ტენდერი უკვე გამოცხადებულია და გამარჯვებულ კომპანიასთან ხელშეკრულების გაფორმების პროცესი მიმდინარეობს. სამუშაოების დასრულების შემდეგ იახუჯის მთიდან წამოსული იხვინ ალექისგან ქალაქის დატბორვის პრობლემა მოგვარდება. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს ძლიერი წვიმის შედეგად ქალაქის ტერიტორია რამდენიმე ქუჩა დაიტბორა. ძალიან მნიშვნელოვანია რუსთაველებისთვის ეს გახლავთ ის პროექტი, რომელზეც ტენდერი უკვე გამოაცხადა ინფრასტრუქტურის სამინისტროს გზების დეპარტამენტმა. ეს დაახლოებით 15 მილიონიანი ტენდერია. ეს ეხება იმ პრობლემის მოგვარებას, რომელიც რუსთაველებს ძალიან აწუხებს, ღვარცობული ნაკადები, რომელიც მომრავლდა რუსთავში და რის გამოც იტყორება ჩვენი ქალაქის ქუჩები, აი ამ პრობლემას გადაწყვეტავს და ეს ბუნებრივია ძალიან წაადგება რუსთავის განვითარებას.